1976 წელი კი თბილისის დინამოს ფეხბურთელთა გამარჯვებით დაგვირგვინდა. დინამომ ნოდარ ახალკაცის თავკაცობით საბჭოთა კავშირის საგაზაფხულო და საშემოდგომო ჩემპიონატებზე ბრინჯაოს ჯილდოები დაისაკუთრა. და რაც მთავარია, გუნდმა დიდი ხნის ოცნება აისრულა. მოიგო საბჭოთა კავშირის თასი. ფინალურ მატჩში 3 სექტემბერს თბილისის დინამოს ერევნის არარათთან მოუწია დაპირისპირება. მოსკოვის ლუჟნიკების ცენტრალური სტადიონი ორბანაკად გაიყო. ვის დარჩება თასი? კავკასიის რომელ დედაქალაქში დაიდებს ის ბინას? ჩვენი გუნდისათვის ეს მეექვსე სათასო ფინალი იყო და სწორედ მეექვსეც დააღმოჩნდა იღბლიანი. დინამოელებმა თამაშითაც და მატჩის საბოლოო ანგარიშითაც ყველა ეჭვი გააქარწყლეს. 3-0 ქართული გუნდის სასარგებლოდ და თასი ჩვენია. საფინალო სასტვენის შემდეგ ნოდარ ახალკაცს უთქვამს, ამ ფინალში ყველა ის ფეხბურთელი მონაწილეობდა.